მოგესალმებით, ისევ და ისევ მე-11 კლასელებო, მე გიტა ლახაძე ვარ, გეოგრაფიის მასწავლებელი, ვაგრძელებთ საუბარს გლობალური, დემოგრაფიული და სოციალური პრობლემების შესახებ და დღეს ჩვენ უკვე უნდა ვისაუბროთ ისეთ მიმართულებაზე, როგორიც გახლავთ მიგრაციებით გამოწვეული პრობლემები, რომელიც შეგვიძლია დავასათაუროთ შრომით მიგრაციებთან უფრო მეტად ვიქნებით დღეს დაკავშირებული. რაც შეეხება ჩვენი წინა შეხვედრის თემას, ეს გახდათ დემოგრაფიული ოპტიმუმი და დემოგრაფიული პოლიტიკა, რომელიც ჩვენ განვიხილეთ და ასევე დავაკავშირეთ წინა წლებში შესწავლილ მასალასთან და რაც შეეხება არანაკლებ მნიშვნელოვან პრობლემებს, რომელიც დაკავშირებულია მიგრაციებთან, აი აქ უკვე მოდით ვიმსჯელოთ, რატომ ითვლება ასევე მიგრაციები გლობალურ პრობლემებად, რა ტიპის დამატებით პრობლემებს უქმნის როგორც რეგიონებს, ასევე ქვეყნებს. თავისთავად, როდესაც მიგრაციები უკონტროლო ხასიათის ხდება, ეს კიდევ უფრო ამძაფრებს სწორედ ამ საკითხს, აი ამ პრობლემებს, თუმცა ჩვენ ეს ყველა ძალიან კარგად ვიცით, რომ მიგრაციები კაცობრიობისათვის მუდმივად დამახასიათებელი პროცესი იყო, ადამიანი მუდმივად გადაადგილდებოდა ერთი კონკრეტული პუნქტიდან მეორე პუნქტში და შეიძლება მიგრაციებიც გავიხსენოთ თავისი სახეების მიხედვით, ეს არსებობს როგორც შიდა, ასევე გარე მიგრაციები და უფრო მეტად თუ ყურადღებას შევაჩერებთ შიდა მიგრაციებზე, ასევე გავიხსენებთ, რომ შიდა მიგრაციების შემთხვევაში ყველაზე უფრო პოპულარული ტიპი ამ მიგრაციისა გახლავთ სოფლიდან ქალაქში. რაც შეეხება განვითარებულ ქვეყნებმა უკვე ძალიან დიდი ხანია სწორედ აი ეს მიგრაციის ტიპი ისე დაამუშავეს, რომ დღეს პირიქით საპირისპირო ტენდენცია არსებობს და ცდილობენ, რომ ქალაქებიდან ქალაქგარეთ გადავიდნენ საცხოვრებლად, ანუ ქალაქის ცენტრი უფრო მეტად განიტვირთოს მოსახლეობისგან, მაგრამ სრულიად განსხვავებული სიტუაცია გვაქვს შიდა მიგრაციებზე, როდესაც ვსაუბრობთ განვითარებად ქვეყნებში, როდესაც ამ შემთხვევაში პირიქით სოფლიდან დიდი რაოდენობით მოსახლეობის ნაკადი მოემართება ქალაქებისკენ და რა შეიძლება იყოს ამისი მიზეზი. რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებულია მოსახლეობის სწრაფ ზრდასთან და მოსახლეობის რაოდენობის მომატებასთან, რაც სავარაუდოდ სოფლების ტერიტორიაზე იწვევს საკმაოდ დიდ ზეწოლას სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე. ასეთ შემთხვევაში ამას ერთვის ის ფიზიკურ-გეოგრაფიული პროცესები, როგორიც არის გაუდაბნოება და მათ შორის ეკოლოგიური პროცესიც გახლავთ, როგორიც არის ეროზიული პროცესები და თავისთავად ადამიანები სამსახურის საძებნელად მიემართებიან ქალაქებისკენ, თუმცა კითხვა ჩნდება და ნაკლებად სავარაუდოა ნამდვილად დასაქმდებიან თუ არა ისინი და ასეთ შემთხვევაში განვითარებადი ქვეყნის ასე დიდ ქალაქებში, რომელიც შეიძლება როგორც თავკომბალებად მოვიხსენიო და ესე იქცევა ხოლმე, სამწუხაროდ კრიმინალის დონეც მატულობს. ეხლა მე ვისაუბრე შიდა მიგრაციებზე. თუმცა შიდა მიგრაციები მაინც უფრო მეტად კონკრეტული ქვეყნების ჭრილში განიხილება და ეს გახლავთ თვითონ კონკრეტული ქვეყნის სპეციფიკა და სპეციფიკიდან გამომდინარე შეიმუშავებენ ხოლმე რაღაც გარკვეულ გადაწყვეტილებებს ეს პრობლემები როგორ მოაგვარონ. მაგრამ ისეთ სახეს მიგრაციისას, როგორიც არის გარე მიგრაცია, აი სწორედ უფრო მეტად ყურადღება უნდა მივაქციოთ, რადგან სწორედ გარე მიგრაციები გახლავთ ის მთავარი გლობალური პრობლემების ნაწილი, რომელიც საერთო ჯამში კიდევ დამატებით პრობლემებს ქმნის ისევ და ისევ რეგიონებისთვის და თვითონ რა თქმა უნდა კონკრეტული ქვეყნებისთვისაც. აქაც განსხვავებული სიტუაცია გვაქვს და ისევ ფუნდამენტურ კონტრასტებს დავინახავთ განვითარებულ და განვითარებადი ქვეყნების შემთხვევაში და მოდით ამისათვის უფრო ზედმიწევნით რომ ჩვენ ეს გავარჩიოთ და გავაანალიზოთ, მივყვეთ თანმიმდევრობით და გავიხსენოთ ძირითადად მიგრაციის ტალღები, გარე მიგრაციის ტალღები, რომელიც ყველაზე უფრო შეიძლება მნიშვნელოვან ჩავთვალოთ, როდიდან იწყება, საიდან იწყება და არ შეიძლება ასე დროს არ ვისაუბროთ მეორე მსოფლიო ომის შემდგომში დაწყებულ აქტიურ მიგრაციებზე, განსაკუთრებით კი მიგრაციის ეპიცენტრი და იმიგრანტების ეპიცენტრი სწორედ რომ ხდება ცენტრალური ევროპა და ჩრდილოეთ ევროპა, მიგრაციების ტალღა მოდის აღმოსავლეთ ევროპიდან და რა თქმა უნდა განვითარებადი ქვეყნებიდან, ამას ემატება აზიის ქვეყნებიდანაც და აქ ძალიან კარგ მაგალითს წარმოადგენს გერმანიის შემთხვევა, როდესაც გადაწყვეტილება მიიღო ქვეყანამ რომ ხელშეკრულება გაეფორმებინა თურქეთთან მუშახელის მიღების თვალსაზრისით, რადგან ეს ის პერიოდია, როდესაც შრომის უნარიანი საერთოდ მუშახელის დეფიციტი დგას ქვეყანაში. თუმცა ამ ხელშეკრულების გაფორმების სამომავლო შედეგებზე შესაძლოა ნაკლებად ჰქონდათ რაღაც გარკვეული სავარაუდები, ან შესაძლოა ვერც გათვალეს ის შედეგები, რის წინაშეც დადგა გერმანია შემდგომ პერიოდში და ეს არაერთხელ გამოვლინებულა სწორედ ახალგაზრდა რადიკალური გერმანელების მხრიდან სხვადასხვა საპროტესტო აქციებით, რაც რა თქმა უნდა ერთგვარ
თავისთავად კონფლიქტსაც კი იწვევდა სწორედ მოსახლეობას შორის. რაც შეეხება ასევე მსგავსი მაგალითი ჩვენ შეგვიძლია მოვიყვანოთ მაგალითად საფრანგეთის და ალჟირის შემთხვევაში იქ დაკავშირებულ გარე მიგრაციებთან იგივე ინდოეთი და გაერთიანებული სამეფო. მაგრამ არ შეიძლება ასევე არ ვისაუბროთ სწორედ აი ამ მიგრაციებიდან გამომდინარე კიდევ ერთ მნიშვნელოვან პერიოდზე ეს უკვე გახლავთ მე-20 საუკუნის თავისთავად 80-იანი წლები, როდესაც მიგრაციის ეპიცენტრი უკვე გადაინაცვლებს სამხრეთ-დასავლეთ აზიაში, უფრო მკვეთრად ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ნავთობმოპოვებელი ქვეყნები და სწორედ ნავთობმოპოვებელი ქვეყნები გახლავთ იმ პერიოდისთვის ყველაზე ესეთი მიმღები ქვეყნები მიგრანტების და უმეტესად აქ ჩადიოდნენ მეზობელი ქვეყნებიდან და სამხრეთ აზიიდან, ამიტომ აი ეს მიგრაციის ეს ტალღა უფრო შედარებით უმტკივნეულოდ გადაიტანა ამ ქვეყნებმა, რადგან ეთნიკური, რელიგიური თვალსაზრისით უფრო მსგავსი ტიპის ქვეყნებიდან ჩადიოდნენ სწორედ მოსახლეობა, რა თქმა უნდა, დარწმუნებულები ვარ რომ უკვე თქვენ მიხვდით იმისათვის რომ სამუშაო ადგილები მოეძიებინათ. ანუ საერთო ჯამში ვიდრე გადავალ შემდეგ მიგრაციის ტალღაზე, რამდენიმე სიტყვით ჩვენ შეგვიძლია შევაჯამოთ რომ რა გამოდის გარე მიგრაციების მთავარი ფაქტორი, რა გახლავთ, განმაპირობებელი. ეს შეიძლება იყოს კი ბატონო, ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეკონომიკური ფაქტორი, ანუ შრომითი მიმართულებით, როდესაც ადამიანები სამუშაო საძებნელად მიდიან უფრო განვითარებულ ქვეყნებში, თუმცა სხვა განმაპირობებელი ფაქტორებიც არსებობს, როგორიც არის პოლიტიკური დევნა სამწუხაროდ შესაძლოა ეს იყოს რელიგიურ ერთგვარ დისკრიმინაციასთან დაკავშირებული, ეს შეიძლება იყოს ეკოლოგიური სირთულე და ეკოლოგიური რთული მდგომარეობა, ასევე განათლების მისაღებად მიდიან ადამიანები ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში და ხორციელდება გარე მიგრაცია, მაგრამ უფრო მეტად სტატისტიკურად რომ შევხედოთ, მიგრაციის ერთ-ერთ მთავარ ფორმად, როდესაც გამომწვევ მიზეზებზე ვსაუბრობთ, სწორედ რომ რჩება შრომითი მიმართულების მიგრაციები, შრომითი მიგრაციები. ძალიან ძნელია დღეს ზუსტი სტატისტიკა დავადგინოთ, რამდენია ეს შრომითი მიგრაციაში საერთო რაოდენობა ადამიანების, რადგან ხშირ შემთხვევაში მოგეხსენებათ, რომ არალეგალურ სახესთან გვაქვს საქმე და არალეგალურად მიმდინარეობს სწორედ ეს მიგრაციები და რა თქმა უნდა ამ სტატისტიკის ზუსტი სტატისტიკის აღრიცხვა ცოტა არ იყოს შეუძლებელია. რაც შეეხება მესამე ძალიან მნიშვნელოვან ტალღას, უკვე ეს არის 90-იანი წლებიდან ეპიცენტრი უფრო მეტად გადადის ჩრდილოეთ ამერიკაში და აი სწორედ აქ ხდება შემდეგი რამ, ჩრდილოეთ ამერიკაში, კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატები და კანადა, მაგრამ აქ თანდათან მცირდება ევროპის ევროპიდან მიგრანტების რაოდენობა და უფრო მეტად იზრდება აზიიდან და ლათინური ამერიკიდან წამოსული მოსახლეობა. იმისათვის რომ ჩვენ ეს უფრო უკეთ დავინახოთ თუ როგორ არის თქვა სოფლიოში ეს მიგრაციის ცენტრები გადანაწილებული, მე ახლა თქვენთვის გამოვიტან ძალიან საინტერესო თემატურ რუკას, აი ამ გამოსახულებაზე თქვენ დაინახავთ თუ როგორი სიტუაციაა დღევანდელი მონაცემებით, ეს არის 2019 წლის რუკა, ბოლო ესეთი თანამედროვე მონაცემებს გვაწვდის, სადაც ჩვენ ხედავთ თუ რამდენად მაღალია მიგრაციის ტალღა და ისევ მიგრანტების რაოდენობა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ანუ ლიდერობს ამით ჩრდილოეთ ამერიკის რეგიონი, არანაკლებ მნიშვნელოვანი მინიშნებებს ჩვენ ხედავთ ევროპის რეგიონში, განსაკუთრებით ასევე გამოირჩევა ამ შემთხვევაში გერმანია, გაერთიანებული სამეფო, საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია და აი უფრო მეტად ევროპის რეგიონში აღმოსავლეთ ევროპიდან გადადიან დასავლეთ და ცენტრალურ ევროპაში მიგრაციების დროს და რაც შეეხება კიდევ ერთხელ გამომეორდებით ჩრდილოეთ ამერიკის შემთხვევაში უფრო მეტად მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩადიან ლათინური ამერიკიდან და აზიიდან და განსაკუთრებით ეს შეგვიძლია ამერიკის შეერთებული შტატების ჭრილში განვიხილოთ, რაც ძალიან სერიოზულ პრობლემებსაც ქმნის, შეიძლება ეს პარადოქსულადაც კი მოგვევლინოს და მოგვეჩვენოს, აი მაგალითად ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ აი ესეთ ფოტოს კარიკატურულ გამოსახულებას შეიძლება ასეც უწოდოთ, როდესაც ამერიკა მაქსიმალურად დგას მიგრანტებისა და განსაკუთრებით არალეგალური მიგრანტების არსებული პრობლემების მოგვარების წინაშე და ხშირ შემთხვევაში ეს არალეგალური მიგრანტების ყოფნა ამ ქვეყანაში საკმაოდ სერიოზულ ეთნიკური მათ შორის ესეთი დისკრიმინაციის შეიძლება სამწუხაროდ რასისტული დისკრიმინაციის პრობლემათაც კი გვევლინება ხოლმე. რაც შეეხება
თვითონ იმ პრობლემას, რაც დაკავშირებულია გამცემ და მიმღებ ქვეყანასთან, როცა მიგრაციებზე ვსაუბრობთ, აქ ძალიან საინტერესო იქნება სწორედ აი ამ დიაგრამის განხილვა, სვეტოვანი დიაგრამის განხილვა, რადგან ჩვენ კი ვისაუბრეთ ზოგადად გარე მიგრაციებზე და მთავარ ერთ-ერთ მნიშვნელოვან სახეზე, კონკრეტულად შრომით მიგრაციაზე, ანუ განმაპირობებელ მიზეზზე, მაგრამ ცალკე პრობლემებს წინაშე დგება ქვეყანა, რომელიც გასცემს მოსახლეობას და ის მოსახლეობა ჩადის სხვა ქვეყანაში და ცალკე პრობლემების წინაშე დგება სწორედ ის ქვეყნები, რომლებიც იღებს დიდი რაოდენობით მიგრანტებს. მაგალითისთვის ჩვენ ასევე 2019 წლის დიაგრამის მიხედვით ვხედავთ, თუ რა სიტუაციაშია ამ შემთხვევაში მიმღები ქვეყანა და რომელი ქვეყნები გახლავთ, ვინც ლიდერობს სწორედ მიგრაციების და მიგრანტების თვალსაზრისით და რა სიტუაციაშია ის ქვეყნები მოსახლეობის რაოდენობრივი თვალსაზრისით, რა რაოდენობას გასცემს მოსახლეობისას მიგრაციების დროს და ვხედავთ კიდევაც გამცემ ქვეყნებში ლიდერობს ინდოეთი, მექსიკა, ჩინეთი, რუსეთის ფედერაცია, სირიის არაბთა რესპუბლიკა, ბანგლადეში, პაკისტანი, უკრაინა, ფილიპინები, ავღანეთი და ასე შემდეგ. დანარჩენი ჩამონათვალი თქვენ შეგიძლიათ რომ დააკვირდეთ ეკრანზე და ნახოთ ეს ქვეყნები, ხოლო მიმღებ ქვეყნების ლიდერად ისევ და ისევ რომელზეც მე უკვე ვისაუბრე გვევლინება ამერიკის შეერთებული შტატები, ისევ და ისევ გერმანია, საუდის არაბეთი და განსაკუთრებით საუდის არაბეთი უნდა გამოვყო თავის რეგიონში სამხრეთ-დასავლეთ აზიაში ერთ-ერთი მიმღები ქვეყანა, რომელშიც უფრო მეტად მეზობელი ქვეყნებიდან ჩადიან, სწორედ ასევე სამუშაო მიზნებით, ასევე გაერთიანებული სამეფო, არაბთა გაერთიანებული საემიროები და ასე შემდეგ. რაც შეეხება შემდეგ საკითხს, ეს უკვე გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი რამ, მე ასევე გამოვიტან ამ გამოსახულებას ჩვენს ეკრანზე. რა ინფორმაციას გვაწვდის ეკრანზე გამოტანილი ეს გამოსახულება და მოდით ვიდრე გავარჩევდეთ სწორედ აი ამ ხაზოვან დიაგრამას, გავაანალიზოთ ერთი რამ. ის ადამიანები, ვინც შრომითი მიზნებით, რა თქმა უნდა, გადიან თავისი ქვეყნიდან, მათ უკან თავისთავად იმ ქვეყანაში, რომელი ქვეყნის მოქალაქეც გახლავთ, ესა თუ ის ადამიანი, მათ უკან მათი ოჯახები დგას. ამიტომ ამ ოჯახებში თავისთავად მათ მიერ იგზავნება ის ფულად იგზავნილები, რომელიც ბოლო პერიოდში ერთ-ერთ მნიშვნელოვან ეკონომიკურ მახასიათებელს წარმოადგენს და უცხოურ ინვესტიციასთანაც კი არის შედარება მოყვანილი და ძალიან ერთ-ერთ მნიშვნელოვან წყაროს წარმოადგენს უცხოური ვალუტისა თვითონ იმ ქვეყანაში თავისთავად რომელი ქვეყნიდანაც არის ესა თუ ის ადამიანი და მოსახლეობა გასული. მე ასევე მინდა დაუბრუნდე ასევე გამცემ ქვეყნების სიტუაციას და მიმღები ქვეყნების სიტუაციას, სადაც პრობლემების წინაშე დგას და სწორედ ეს პრობლემები არის ის, რომ გამცემი ქვეყანაში კიდევ უფრო და უფრო მეტად მცირდება შრომისუნარიანი მოსახლეობის რაოდენობა და მიმღებ ქვეყანაში ჭარბად შესული მიგრანტები პირიქით ადგილობრივ მოსახლეობაში იწვევს იმ უკმაყოფილებას და ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს გახლავთ, რომ ერთგვარი ჩანაცვლება ხდება განსაკუთრებით ფიზიკურ სამუშაოებზე გარე ქვეყნებიდან შემოსული მოსახლეობა. ახლა თუ ისევ დაუბრუნდებით ჩვენ ამ გამოსახულებას, რომელიც მე თქვენთვის მაქვს ეკრანზე გამოტანილი, ჩვენ აქ დავინახავთ თუ როგორი სიტუაციაა ფულად იგზავნილების თვალსაზრისით, ეს მუქი ლურჯი ხაზი გვიჩვენებს სწორედ ჩვენ ამ მონაცემებს და ხედავთ, რომ განსაკუთრებით 2000 წლის შემდეგ ძალიან მოიმატა ფულად მაგზავნილებმა იმ ქვეყნებში, რომელ ქვეყანაშიც იგზავნება ამა თუ იმ ადამიანის მიერ თავის ოჯახთან აი სწორედ ეს გზავნილი, რაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სწორედ აქ არის ის ჩამორჩენილი ქვეყნები, ის განვითარებადი ქვეყნები ეკონომიკური თვალსაზრისით, საიდანაც მოსახლეობა იძულებულია, რომ დატოვოს ქვეყანა და სამუშაო ადგილი, რა თქმა უნდა, სხვაგან ეძებოს. და რამდენიმე სიტყვით ბოლოს მე აუცილებლად ევროპის თვითონ შიდა მიგრაციებსაც შევეხები, აი როდესაც ვსაუბრობთ თვითონ ევროპაში, თუნდაც ევროპის ქვეყნებიდან გარე მიგრაციებზე, მაგალითისთვის პოლონეთიც კი შეგვიძლია განვიხილოთ, სადაც მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში იმდენად მაღალი იყო მოსახლეობის გადინება ამერიკისაკენ, ამერიკის შეერთებული შტატებისაკენ, საერთოდ ჩრდილოეთ ამერიკის რეგიონისაკენ, რომ ქვეყანაში დადგა სერიოზული დეფიციტი მუშახელისა, იმ შრომითი რესურსისა, რომელიც უფრო მეტად ფიზიკურ სამუშაოსთვის სჭირდებოდათ. ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ასევე ინტელექტუალური ადამიანების ტვინების გადინება, ასე ვუწოდებთ ჩვენ მიგრაციებში, რითაც რა თქმა უნდა ქვეყანა კარგავს ძალიან სერიოზულ ინტელექტუალურ პოტენციალს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე ამა თუ იმ ქვეყანაში განხორციელებულ მიგრაციის კანონმდებლობას. ეს განსხვავებულია ქვეყნების მიხედვით, ზოგიერთ ქვეყანაში ძალიან მკაცრი კანონმდებლობა მოქმედებს, მაგალითად კანადის შემთხვევაში ბოლო პერიოდში იმისათვის რომ პიროვნება მიიღოს მოქალაქეობა, ამ მშობლებიდან ან ერთ-ერთი მაინც უნდა იყოს კანადის მოქალაქე, ან მუდმივი ბინადრობის უფლებით უნდა სარგებლობდეს პირი.
და ძალიან გაამკაცრა ასევე სწორედ აი ეს მიმართულება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა განსაკუთრებით არალეგალი მიგრანტებთან მიმართებით და მიმართებაში. მოდით ჩვენ ახლა შევაჯამოთ ჩვენი გაკვეთილი. მე მაქსიმალურად შევეცადე რომ მესაუბრა სწორედ იმ პრობლემებზე, რაც დაკავშირებულია მიგრაციებთან. ჩვენ რამდენიმე სიტყვით შევეხებთ შიდა მიგრაციას და გავმეორდები ეს მაინც თვითონ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის სპეციფიკიდან გამომდინარე გვარდება და ვისაუბრეთ ის გარე მიგრაციებზე, რომელიც არა მარტო დემოგრაფიულ პრობლემებს თან არის დაკავშირებული, მის საზღვრებს ხდება და ეკონომიკურ პრობლემათაც კი გვევლინება. მე ახლა მინდა რომ დაგემშვიდობოთ, ბედნიერ დღეებს გისურვებთ, მომავალ შეხვედრამდე.